თეორიულად ჩვენ ვეთანხმებით იმას, რომ თავარი არის ღვთისა და ადამიანის სიყვარული ადამიანს, ახლა ეს არც ერთი აქ და არც მეორე, ზოგადად, მაგრამ საკუთარ თავის მიმართებაში ჩვენ თლათ ასე წყალწაღებულად თავს არ გუძნობთ. შეიძლება სხვები იყვნენ ჩემს გარშემო წყალწაღებულები, მაგრამ ზოგიერთი მაინც, მაგრამ აი მე არ აღვზნობ თავს წყალწაღებულად, ასე ფიქრობთ ჩვენ, ეს არის სწორედ ხიბლის მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ჩვენი ეს ხიბლის მდგომარეობა იმწამს იშიფრება წმინდა წერილის მიერ. წმინდა წერილში გადაშლი იქ პიტაპეტ იმხილები, უფლის მიერ იმხილები ყველაფერს თავი რო დავანებოთ. მაგრამ ეს ჩვენ არ გვშველის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რო სწორი სულიერი ცხოვრება გქონდეს, ესე მარტივად არ არის საქმე, რომ უბრალოდ ნომინალურად ქრისტიანი ვარ. ჩვენ საკუთარ თავზე მუშაობა გვჭირდება იმიტომ, იმის გამოც, რომ უფლის სიტყვები დავიჯეროთ და საკუთარ თავს განვუკუთნოთ და არა სხვას. საკუთარ თავს განვუკუთნოთ. უფალი რო ამბობს, რომ სასუფეველში ადამიანს ყოფნა არ შეუძლია, ეს მოყვას კი არ განვუკუთნო, რომ ამას მიჩვენ არ შეუძლია, აბა რა რასგავს შეხედე. არამედ საკუთარ თავს განვუკუთნო, რომ მე არ შემილია სასუფეველში ყოფნა. უფალი რო ამბობს, რომ ჩემს გარეშე ვერაფერს ვერ გააკეთებთ, მოყვას კი არ განვუკუთნო, საკუთარ თავს განვუკუთნო. უფალი რო ამბობს, რომ რას საზომითა სხვასგან იკითხა, ვისაზომოდ განიკითხები შენ, თეოდორე, სხვას კი არ განვუკუთნო, მე განვუკუთნო. და უფალი რო საუბრობს ფარისევლებზე და მწიგნობრებზე, რომელთა სიმართლეც ღმერთსა და მათ შუა ჩადგა, და ამბობს, რომ თუ თქვენი სიმართლე არ აღემატება მეზორებისა და ფარისევლების სიმართლეს, ვერ შეხვართ სასუფეველში, საკუთარ თავს განვუკუთნო და ყოველი ჩემი სიმართლე, ეგრეთ წოდებული სიმართლე, კრიტიკის ქარცეცხლში გავატარო და მიუხვდე, რომ ეს არანაირი სიმართლე არ არის სინამდვილეში. იუდა ქრისტესთან არ იყო, არ ხედავდა ისეთ რაღაცებს, რასაც ჩვენ არ გვინახავს, სხვა მოციქულებთან ერთად სასწაულებს არ ახდენდა თუ რა, ყველაფერს აკეთებდა. კაი, იუდას თავი დავანებო, წყალწაღებული აქვს თუ იუდა, ნუ იუდა ეს განსაკუთრებული შემთხვევაა. და სინამდვილეში არა, არც ერთი ჩვენგანი არ არის იუდას სოდვის გარეშე, არც ერთი ჩვენგანი. თუ შენ საკუთარ თავში იუდა არ დაგინახავს, შენ ჯერ ქრისტიანი არ ხარ, იმიტომ რომ შენში იუდა არის აუცილებლად. იმიტომ დაიწერა ის. მაგრამ კაი, გავანებოთ იუდას თავი. აგერ პეტრე. ჯერ ხო ძმებთან აღიმაღლა თავი, ყველამ რო გიყალატოს, მიგატოვოს, მე არა. უკვე მაღლა დაიჭირა თავი. აი ეს ამპარტავანთა შემოსრავს ღმერთი და დაბლასა მისცემს მადლს. ხო, პეტრე ხო სამაგალითოა, მაგრამ ენახე რა ჭირს სამაგალითო პეტრეს. ყველამ რო მიგატოვოს, მე არა. ანუ ისე რომ არც დაფიქრებულა, აი ნახე როგორ მუშაობს ადამიანის დაცემული ბუნება. ესე იგი, როგორი კონტროლის ქვეშ უნდა გქონდეს დაცემული ბუნება, ერთი წამი მოდუნდები, იმ წამზე გადაგივლის და შენგან არაფერს არ დატოვებს. ესე იგი, წარმოიდგინეთ, ხო, მართლა უყვარს უფალი პეტრეს და როგორი ერთგულია, ყველაფერი დატოვა ხო პეტრემ და აი უფალს შეუდგა, ხო? მიუხედავად ცოლიანი იყო და მითუმეტეს მისთვის ძნელი იქნებოდა, ხო? ხა იოანეს და იაკობმა мама დატოვეს მოხუცი და ნუ დედა და რა ხა მოხუცი მაშინ არც ადრე ქორწინდებოდნენ, მოხუცები არც იქნებოდნენ ძალიან. მაგრამ ამას ოჯახი ყავს, წარმოგიდგენიათ, რა რთულია მისთვის. როგორი ერთგულია უფლისა. მართლაც, აი ბოლომდე ერთგული, ხო? მაგრამ აი ნახეთ, საკმარისია თავისთავი არ გააკონტროლა და ისე რომ ვერც კი მიხვდა, უმძიმეს სოდვას ჩავარდა. ეს იყო ძმების უსიყვარულობა, ამპარტავნება და საკუთარ თავზე განსაკუთრებული წარმოდგენა. ყველამ რომ მიგატოვოს, მე არ მიგატოვო. კაცი ცოდვაში ისე ჩავარდა, ვერც კი მიხვდა ამას. თორ ისოს მაგას მიმხვდარიყო. იმ წამსე დაემხობოდა. აი როგორც უფალი რო პირ სასწაულს მოუხდეს პირველად თევზებთან დაკავშირებით, იქ იმ წამსე მე მაში ანგარება კი არ ჩდება. რომ მოდი რა უფალო, კი ხშირად დამაჭერინე ეს თევზები, რა კაი მეგობარი შეგიძლია და გამდიდრდები. ანგარება კი არ ჩდება, როგორი სუფთაა პეტრე. და ყველა ადამიანში ანგარება გაჩდებოდა. ხო, ჩვენში ანგარება იქნებოდა. არამედ დაემხობა, ცოდვილი ვარ, ჩემგან წადი, სუფთა. მაგრამ მეორე მხრივ, აი ეს სპონტანურად სწორი ქმედება არ აქვს ამ დროს. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ იქ ანგარებას აჯობა და სპონტანურად აჯობა, არც კი უფიქრია ისე აჯობა ანგარებას, იმიტომ რომ სუფთა კაცია. აი აქ ამ შემთხვევაში მისივე სისუფთავე და მისივე ერთგულება საცნურად ექცა პეტრეს. მისივე სისუფთავე და ერთგულება საცნურად ექცა პეტრეს და არაერთხელ რამდენჯერმე მოხდა ესე
წმინდა წერილში, მას საცდურად ექცევა ხოლმე, უფალ ისე უყვარს, რომ ეს სიყვარული საცდურად ექცევა. იმიტომ რომ ამ სიყვარულით საკუთარი თავი რაღაც გონია. ეს სიყვარული გონია უმაღლესი ღირებულება, რომელიც ღმერთის ნებაზე მაღლა დგას. ყველაფერი გონია და ამის შეცდომებს უშვებს. აქაც ასე მოუვიდა, ყველამ რომ მიგატოვოს, მე არ მიგატოვებ და რა დაემართა, კი ვიცი. რა სიჭირდებოდა ქრისტეს ახლა პეტრეს სიფხიზლე, ხო? არაფერში არ ჭირდებოდა, მაგრამ ამით კიდევ ერთხელ შესაძლებობა საძლევდა გონზე მოსულიყო. აი რა პატარა რაღაცა თქო, არ დაიძინო, ჩემთან ერთად იფხიზლე და ილოცე და პეტრე ამას ვერ ახერხებს. მცირე საშინ ერთგულებას ვერ ახერხებს. მცირე საშინ ერთგულებას. და მე გახსოვთ რა სეუბნება, სწორედ ამ დროს, რომ სული გულმოდგენია ხორცი უძლური. ფხიზლად იყავი და მღვიძარებდი. აქ მარტო ხორცელ მღვიძარებაზე არ არის საუბარი. აქ საუბარია სულის მღვიძარებაზე, ანუ შენ დაცემულ ბუნებას ვერ აკონტროლებ, პეტრე. და მღვიძარე იყავი, ფხიზლად იყავი, თორე ამას ვერ ახერხებ, რომ ჩემთან და თიფხიზლო და შენ თავს გაწირავ ჩემთვის, თავი რომ მაგარი გგონია და ეს ყველაფერი ხო ჩვენთვის არის ნათქვამი. ჩვენთვის. მარტო პეტრესის ხო არ არის, იმიტომ გვეკითხება ეს ჩვენ. რომ ეს მღვიძარება. რომელიც რა თქმა უნდა, ვლინდება ერთგულებაშიც და მეომრულ სულშიც. ღამე რო ადამიანი წარმოდგება ქრისტესათვის. თორე ღმერთს შენი ღამე წარმოდგომა რა სჭირდება? რა სჭირდება? რომ ღამე წარმოდგე და იფხისლო. არაფერში არ ჭირდება. მაგრამ გეუბნება სული გულმოდგინია ხორცი უძლური. ამით გასწავლის, რომ სულმა ხორცზე გაიმარჯოს, სული ხორცზე მაღლა დადგეს. და კი შენ ღამე დგები, გეძინება, როგორც მოციქულებს გეციმანის ბაღში ეძინებოდა, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ გეძინება და ხორცი ეძინება, ბუნებრივია, ამაში რამე გასაკვირი კი არ არის. მაგრამ აი რა სწავლობ შენ ამ დროს? შენ ამ დროს სწავლობ გეციმანის ბაღში მოციქულების მსგავს მდგომარეობაში ხარ და სწავლობ უფლისადმი ერთგულებას, იმიტომ რომ შენ რომ მართლა წარმოიდგინო, ვის გამო წამოდექი ღამე? ჯვარცმული ღმერთი, შენთვის ჯვარცმული ღმერთის გამო ხარ წამომდგარი, დამრწმუნე, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეგეძინება. აი სიმწყარს გადაგასხავენ, ესე გამოფხიზლდები, უცებ. უფალო, აენთება, შენი თელი შინაგანი სამყარო აენთება. მაგრამ ჩვენ ამას ვერ გძნობთ, როგორც ახლა მოციქულები ვერ გძნობენ, რომ უფალი უცნაურად იქცევა ადამიანი, რომელი ადამიანიც და მათი ადამიანიც ხომ არის და მათ გვერდზე არის ამდენი ხანი და საოცარ ძალას გძლობენ, მიცვალებულებს აღადგენს, სტიქიებს აწყნარებს. განუზომრალ დიდ ძალას ფლობს ამავე დროს, ამას ესეც უნახავთ, ხო? და უცებ რა დღეშია ღვთის წინაშე, ესე იგი, ლოცვის დროს ოფლი სისხლად იქცა, იმდენად განიცდის, მამას თხოვს, ამაცილეს სასმელი, რაღაც საშნელ ტანჯვას წინასწარ ტანჯვას განიცდის მისი ადამიანური ბუნება, იმიტომ რომ მთელი კაცობრიობის ცოდვიდან გამომდინარე ტკივილი უნდა იტვირთოს, ერთი კაცის ტკივილს კი არ ტვირთულობს, ერთი კაცის ტკივილი კი არ ტკივა, ყველა ტკივილი ტკივა დაწყებული ადამიანიდან ბოლო ადამიანამდე, ყველა ტკივილი ტკივა. და უცებ ხედავენ, რომ ასე დღეშია. და ვერ ფხიზლობ. და ჩვენ ხო ვიცით ახლა ეს მაგალითი. და მაინც ვერ ჩვენ ვერ ფხიზლობ, ჩვენს როგორ გვიჭირს. და ამით უფალი გვასწავლის ჩვენს უძლურებას თავი დავიმდაბლოთ, რომ აი ეს ახარ სულ და როგორ იქადნი იმას, რომ შენ შეგიძლია რამე უფრო დიდი გააკეთო. დაიმდაბლე თავი, რაც მეტად დაიმდაბლებ. უფრო მეტად შემოვა მადლი და გახსოვდეს, რომ სული არის გულმოდგინე, ხორცს არაფერი არ შეუძლია და შენ რითი იქადნი, აი ჩვენი რითი ვამაყობთ ამ სამყაროში.